Leave solid. Era o Dio. Შეიძლება მაქვს ხოლმე სურვილი რომ ზღვის პირას ბოლში გავიარო ბულვარს დავათვალიერო და მეგობრებთან ერთად უბრალოდ გავისევინო, მაგრამ ძალიან ბევრი ბარიერი ხვდება სანამ მივალ დანიშნულების ადგილამდე. Первая барьера დაიწყება უკვე ქუჩიდან სალამ ზღვისპირა ზოლზე გადადიხარ. Ხომ შეიძლება აკნულოვან დონე იყოს და არ ჩავეხა თქვენ მას. ფაქტობრივად გამიმართლა ახლა ისეთი ადგილის შემხვდა რომ დაუბრკოლებლად ამოვედი. პირდაპირ დავხვდა ზღვაზე გადასასვლელი და ნახოთ აბა რამდენად არის შესაძლებელი მისი სარგებლობა. აქ რო წყვეტაა თავის ფლად შეიძლება რომ ეტლმა აიხვიოს ეს ადგილი და აღარ გააგრძელოს. Самцефарот ეს გადასასვლელი ვერანაირად ვერ აკმაყოფილებს ვერანაირ სტანდარტს, ძალიან ვიწროა და ვერ მოგვრუნდება ეტლი აქ. მეორე ის რომ არა ამდგრადი და აი მთავარ პრობლემას ახლა წავაწყდით. ზღვამდე დაახლოებით 50 მეტრია, მეტი თუ არა და ეს ფილიკი აქ სრულდება. აქედან უნდა ჩაგიყვანოს 4-მა ან 5-მა ადამიანმა მოუხერხებელ პოზაში მოუხერხებლად და წვალებით ძალიან ლამაზია ზღვა, მაგრამ სამწუხაროდ მიუწოდომელი და ასე შორიდან მიწევს ყურება. იმიტომ რომ არ მინდა დათრგუნულად ვიგზნო თავი და ხელში აყვანილი მატაროს ვიღაცებმა აქედან იქ. გარდა ხალხი ისვენებს. საიდან ჩამოდიან ბათუმში და ჩვენ კიდე აგერა უყურებთ შორიდან ბათუმელი ხალხი. იქნებ გაგვიმართლოს და ვიპოვოთ რამე სტანდარტებდაც სულ. აი მივადექით მორი გადასასვლელს. რომელსაც ნახავთ ახლა რამდენადაა და რამდენად კი არა და ჩასასვლელი არა აშკარად. არანაირად და გამორიცხულია. თან ვიწროა და შანსი არაა რომ ამაზე გადავიდე. შეკეშინდა. ვიპოვეთ მესამე გადასასვლელი. ჩასასვლელი არის ძალიან მაღალი და ოპა. დამეხმარეთ ხალხო. აშკარად ხაფანგში მოუყევი. აქ ველოსიპედები რა უბედურება, უნდა გაიტანო? საი ვერ შევდივარ. ვერ შევალ. აქედა უნდა ჩავიდე მაშინ. რა აზრია ხო? ძალიან მაღალია. დამეხმარები არის ბოლომდე გადასასვლელი? ბოლომდეა, ზღვამდეა? ზღვამდე არა, აგერ არ ხარ. ვანე ხოლგაროა. მაცი მაგის ცოტა ქვევითაც არის რა. აბა დამეხმარე აბა. მადლობა. აუ აქ ჩატეხილია საერთოდ. არა ამაძილის გამოვიარე ახლა მთელი ამაძილის განმავლობაში არსად არ შემხვედრია. საპირფაროშო რომელიც იქნებოდა მისაწვდომი ეტლით მოსარგებლე ადამიანისთვის და ეს ინკლუზიური ტურიზმის ძალიან დიდი მინუსია. შეიძლება კაფეებში ან კაფეების საპირფაროშოებით ვისარგებლოთ, თუმცა არსად არ არის ადაპტირება უზრუნველყოფილი რომ ეტლით მოსარგებლემ შეძლოს საპირფაროშოთი სარგებლობა.
აი უკვე 2 საათზე მეტია მოძრაოთ ბულგარის ტერიტორიაზე და ერთი ეთლით მოსარგებლე ადამიანიც არ შეხვედრა, რომელიც დამოუკიდებლად მოძრაობს, მხოლოდ იმიტომ, რომ მთელი ბულვარის ტერიტორია არის ბარიერებით სავსე. არა. გამორიცხულია აქ აწასვლა. ანუ ბულვარის ტერიტორიაზე ვერ შოპინგებ. ამ კაფეში რომ მოხვდეთ, აქედან უნდა ავიდეთ წესით, მაგრამ აი ნახეთ წინ მაცივარი დგას და აქ ტირსისვრია. თქვათ ამოვედით ხო? აი თხილად ჩამოვა. მუშაობა დავიწყე ტირში. და აი ამ ბარიერს ვაწყდებით, კაფეში ვერ მოხვდებით ვერანაირად. ახლა უნდა მოუბრუნდი აქ მე. მაგრამ ვაი რომ რთულია და აქ ხალხს უნდა. ბოდიში, ავილი რა. ალოა. ერთადა თუ მისაწვდომი არის ღია ტიპის კაფეებია მისაწვდომი. თუ წვიმს და დახურულ ტიპის კაფეში კიდე შეხვიდე, ვერ შეხვალ. აი ეს არის ერთ-ერთი საფრთხისმცველი პანდუსი კიდე, რომელზეც შეიძლება ჩასვლა, მაგრამ არ არის უსაფრთხო, მე უბრალოდ რისკავ და ამოსვლა გამორიცხულია. შანსი არა რომ აქ ეტლი ავიდეს. და ამას ქვია მისაწვდომობა ბულვარის. ეს არის დაცინვა პირდაპირ. არის ადგილები, სადაც შესაძლებელია ასვლა, მაგრამ რუკით ხო არ უნდა გამოდიოდე ბულვარში, არა, სადა არის სასასვლელი და სადა არა, სადაც მოხვდები, იქიდან კიდე რომ გადახვიდე ზღვაზე. Ну ზღვაზე უკვე ცოტა ისეთი ნათქვამია. გადაჭარბებული ზღვაზე გადასვლა უკვე მიუწვდომელია იმდენად სხვა. ძალიან სამარცხინოა, უკვე მერამდენია ეს. ბუჩქია, საერთოდ ვერავა იქ. საერთოდ ჩანასახშიც კი არა ინგლისური ტურიზმი საქართველოში.